მუსლიმანს რაზე შეუძლია დაიფიცოს, მაგალითად დედა, мама და ასე შემდეგ. შუამავლა ალეისალათუ ესელამმა ალლაჰის გარდა სხვათა დაფიცება აკრძალა. ამიტომ არ შეიძლება. ალლაჰის გარდა სხვა რამის დაფიცება არ შეიძლება. ეს რაზე მეტყველებს, თუ მუსლიმანს დაფიცება უნდა მხოლოდ ალლაჰზე უნდა დაიფიცოს მან. მისი ერთადერთი ყველაზე ძვირფასი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის გამჩენელი ღმერთი სუბჰანაჰუ ვა თააალა. ამიტომ მასზე დაიფიცებს. ეს რას იზამს? წარამ არა, ყველა სიტყვაზე, ყველა ფერზე აღარ უნდა დაიფიცოს მუსლიმანმა. ეს იმას ნიშნავს, მაგრამ თუ კი სერიოზული საქმე არის, საქმე სერიოზულობასთან გვაქვს, ამ შემთხვევაში ღმერთზე დაიფიცება ის ადამიანი და მისი ფიცი საკმარისი იქნება. წარამ არა, ყველა სიტყვის თავზე რომ გაუცნობიერებლად თქვა დედას, ამას, იმას რაღაცებს იფიცებიან, ეს არასწორია და მიუღებელია.